შოთისპური წხვება სადღაც 5 წელია უკვე. ჯერ თავდაპირველად იყო შოთისპური, მერე პურები დავიწყეთ ჩვენ. ხარისხიანი ფქვილით აქედან გამომდინარე არანაირი დამატებითი არც დამატკბობელი და ესეთი საფუარები და ესეთი რაღაცებს არ ვაკეთებთ. ვაკეთებთ ყველაფერს ნატურალურად. მიტანი სერვისიც ჰქონია პიცაზე, ხაჭაპურზე. ანუ თიდაც თუნდაც ხორციან ღვეზელებზე ჩვენთან წხვება ხაჭაპური, ფენოვარი ნახევარ ფენოვანი, მეგრული ხაჭაპური, იმერული ხაჭაპური, ანუ შეკვეთით გააჩნია, პიცაც წხვება, კექსები არის, სხვადასხვა ფონთუშები არის, კრუასანებიც არის. ეხლა გამომდინარე იქიდან რომ არის ზაფხული, ცოტა შევიკავეთ კრემიანებისგან თავი. ხოდა უკვე ზამთარშიც დავიწყებ უკვე დამატებას რამოდენიმე პროდუქციაზე. გვაქვს შეკვეთით, ანუ ტორტები, ნამცხრები და პირადად მე ვაცხობ ამას. პანდემიის დროს დავამატეთ ეს ტორტის და ნამცხრების შეკვეთები, შევიძინე მიქსერი, შევიძინე ყავის აპარატები და მზადდება რამოდენიმე ყავა. ადგილი არის ხალხმრავალი, ანუ რამოდენიმე სოფელია ჩვენს იქით და დაბალზონას რო ეძახიან და ანუ კარგი მუშაობა არის და ფასებიც შევინარჩუნეთ პანდემიიდან გამომდინარე. ჩვეულებრივი ფასები არის და ხელმისაწვდომი ფასები არის დავით ჩვენთან. ყოველ დღე, ყოველ საღამოს დეზინფექციას აკეთებს დამლაგებელი, აბსოლუტურად ირეცხება რამოდენიმე გრადუსით ეს თეფშები, ეს ინვენტარები, დეზინფექცია მოგიხსენებათ ახლა პანდემიიდან გამომდინარე. ფეჩების გაწმენდა, ყველაფერი აბსოლუტურად იწმინდება. სამომავლო გეგმები ჩემი არის ცხობის გაფართოება და მინდა რომ საკონდიტრო გავხსნა. ეხლა არის ერთი ოთახი, მაგრამ ვერ ვეტევით იქ და ამიტომ ეს სამუშაო პროცესი 7 საათზე რო დამთავრდება, 7-ის ვერე ვიწყებ მე ჩემს შეკვეთებს. ანუ ხამე მუშაობ მე შეკვეთებზე და მინდა რომ გავაფართოვო ეს პროექტი.